სამი წელი საზღვარგარეთ მიყვახავ და ზოგი არა აი კარგი გეორგი მაგას არა ვიჟო სამი წელი მიუწევთ საზღვარგარეთ მიყვახავ არა არა ბიჭებო ასეთი ასე ვალალი ყავა საქართველოს ამაცო ნიკო აქ მე გეუბნები აქ ვერ გავა არა იქეთან თუ გინდა თმა მოატარეთ მოატარეთ იქეთან ხალხი შეიძლება არ გამიჩი გაქვე არ შემოვიმოდნენ ბანდიტები, ეს სამხედრო ბანდიტები. ალბათ აჭარლები, იმიტომ რომ აქ ვიცი ყო ამ დღეებში ისინი არ იყვნენ. იმათი სახლები არ იყო ეს. არ ვიცი ვინ იყვნენ. აი მე დამივიდი. არც ხატი არსებობს მაგათთვის და არც არაფერი. ამ ჩემს საფოლში 10 მაკაცმა დიკინდა რომ ჩატოვა ბიჭი. აი და ბავშვი უვიდა 2 დღეა ყურთა ნახეთ რა ხდება რას და გადაუარეს პოლიციამ და ვინ იყო და ვიცი აკვირდნენ ისინი ვინი არიდნენ. ეთქვა აკვირდები რა ვიცი ვინ არის. როგორ დამიძინე და როგორ გავჩერდი ამ საფოლში გეკითხები აი ადამიანურად გეკითხები. ან ვისთან უჩივლო ვისაცხოვრე ვის უნდა მოთხოვო პასუხი. Что у меня творится, вы видите? Они имеют право. Наш президент говорит о правах своих, а наши права. Бавшеби, сахши, арьяны, бавши, сахши, ревнеби, бавши, киоди, болхмасы, шемоцию, да, цхра, то ати, рамдени, около вида, эрти, гацли, бички, нам чакалес, чем сацолши. ეს ბიჭი ეთქობა მოენტყდიეს იქა ირგულა ესე წრე იყო და ურთხავდნენ ჯოხებს ყველა არაფერი არაფერი მაგათთვის არ არსებობს თქვენი სახელი მონაწილი მაიკო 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 თურმანიძე აი სპეციალურად მინდა დაფიქსირდეს და მინდა გავიგო ჩემი უფლებები მე ხომ აქ პრეზიდენტი ლაპარაკობს თავის უფლებებზე და მე არა მაქვს უფლებები ჩემ სახლში აქვს უფლება შემოვარდეს ვისაც უნდა ჯოხებით და ჩემ სახლში ჩატლას კაცი მე არ ვიცი რა აი, რა იქნება? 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 აი, რა იქნ
იგენაცვა რას უნდა მეთქვა სრულია საქართველოს ვერ მოასალი თქვენს მიმართ მაგიერები დავხალ ეს ბოლო მადლობელი აი ახლა ვასწო ახლა შეცდომას მადლობას მოგასალმებ თითოეულ პედაგოგს ბატონ შევა ბატონ ასლა ყველა იცოცხლეთ ყველა რეგიონს რომელიც საქართველოს მე ისინი ჩვენი ხალხი ჩვენ თან არის გაუმარჯოს I don't know.
დაიწიე ცოტა უთან. Yeah.